გამარჯობათ. გამარჯობათ. რაო, რა ხდებაო? ვინ არიან ესენი მეგობრები, მთელი დარბაზი? ესენი ხალხი. ხალხი, გიცნობს ხალხი? რა კარგი დამოკიდებულება, ესენი ხალხი, უკვე მომწონს. ანუ მიჩეული ხარ სცენას, ესე იგი, პირველ სცენას პირველად გავარ სცენაზე არ ვარ მიჩეული. კარგი, ანუ თავს გამოცდი. გიორგი გამოირჩევა საერთოდ არაორდინალური ხუმრობებით და ალბათ ამის შედეგია დარბაზის რეაქცია. 2010 წელს დავიწყე ჩემთვის უწყინარი ვიდეოების გადაღება. აი მინდა ვიყო ზერს კი. უჯამაი როგორ მომინდა ჯამინა. კაცობაში მთავარი ის კი არ არის რამდენ გოგოს დაკერა, რამდენ გოგოს უყიდი ბარდებს. უტვინავებო. ხალხმა ეს მიიღო ცუდად და გამოიწვია დიდი აგრესია მაგაში. კითხვებზე პასუხი. ხო არ გაქო. არა, ის იყო ბავშვური შეცდომა რაღაცა, რაც ახირება იყო, უფრო მინდოდა რომ ხალხს წოდნოდა ჩემზე. ეს კი გამომივიდა მეტნაკლებად, მაგრამ არა კარგი გზით და დღეს ვცდილობ ყველანაირად რომ გამოვასწორო ეს ყველაფერი და ავინაზღაო რომ ის რაც დავკარგე და ვფიქრობ რომ X ფაქტორი დამეხმარება ჩემი შინაგანი მეს წარმოჩენაში და ხალხი უფრო ფართოდ დამინახავს იმას რაც ვარ და არა რაღაც ვიდეოებს რაღაცებს, ან ჩოლები გიორგი ქრისტავის. მედია სიმღერითაც გამოგარჩევთ ჩვენც და ხალხიც. ნახოთ. გისმენთ.